გამოიძიეთ დაზარალებული ჟურნალისტების საქმეები. ამ თხოვნით პროკურატურაში არასამთავრობო ორგანიზაციის მიმართვა შევიდა. ცემა სიტყვიერი შეურაცხყოფა, შანტაჟი მუქარა. საუბარია ზეწოლის 38 შემთხვევაზე, რომლებიც 2008 წლიდან 2012 წლამდე ფიქსირდება. ძალადობრივი ფაქტების დიდი ნაწილი ბოლო წინა საარჩევნო პერიოდს უკავშირდება. მათ შორისაა მეცხრე არხი ჟურნალისტის საქმე. ახალი ამბების რეპორტიორი ნოდარ ჩაჩუა ხუთი თვის წინ შანტაჟის მსხვერპლი გახდა. თამთა ჯანაზე შეხვდა დღეს იმ ჟურნალისტებს, რომლებსაც პროფესიულ მუშაობაში ხელი შეუშალეს. ავი დავახცეთ აბადაბიელებს. ეს იქნება გარკვეულწილად ხელახალი მიმართვა და იქნება გაერთიანებული ყველა ის საქმე, რომელზეც ჩვენი ორგანიზაცია მუშაობდა და მოვითხოვოთ გამოძების დაწყება. სამწუხაროდ არ, როგორც აღნიშნე, აქამდე არ ხდებოდა ეფექტური რეაგირება. საიას მიერ წარდგენილი დოკუმენტი ირკვევა, რომ მსოფლიოში ერთ-ერთ სახიფათო პროფესიად აღიარებას ქართველი ჟურნალისტები განსაკუთრებით წინასაარჩევნო დამართლებენ. მეცხრე არხის ჟურნალისტის ნოდარ ჩაჩუას მიმართ შანტაჟი მოახლოებულმა არჩევნებმა განაპირობა. მეუბნებოდნენ, რომ მე უნდა გავამეტა და ინფორმაცია, ვთქვა, იმ მედია საშუალებიდან, რომელ მედია საშუალებაშიც მუშაობდი და წინასაარჩევნო პერიოდში საკმაოდ დიდი დაკვირვების ქვეშ იყო კონკრეტული მედია საშუალება და ამ მედია საშუალების ჟურნალისტები განსაკუთრებით რეგიონებში. ეს იყო ძირითადი, ასევე მაშანდაჟებდნენ და მთხოვდნენ კომპრომატების შეგროვებას ჩემ თანამშრომლებზე. თუნოდარ ჩაჩუა მხოლოდ ფსიქოლოგიური ზეწოლის მსხვერპლი აღმოჩნდა, ახმეტაში განვითარებული მოვლენების დროს ინფოცხრის ჟურნალისტები ფიზიკურად დაზარალდნენ. დაგვხვდნენ ეგრეთ წოდებული ზონდერ ჯგუფები, რომლებმაც ჩვენ დანახვაზე დაიწყეს სიტყვიერი შეურაცხყოფის მოყენება, ფაქტობრივად მოგვაქციეს წრეში და გასაქცევიც კი არ დაგვიტოვეს და უმოწყალოდ გვირტყავდნენ მე და ჩემ ოპერატორს. განსხვავებულია ხურვალეთის ინციდენტი. გადაცემა პოლიტმეტრის ჟურნალისტები დევნილების პირობებით დაინტერესება მქვეის სამიზნედ აქცია. ეს იყო უბრალოდ კონკრეტული დაჯგუფების დანაშაული, რომლებმაც თავი მამასახლისებად გაგვაცნეს და სწორედ მათ არ მოგწო შესაძლებლობა, რომ შეგვესრულებინა ჩვენი მოვალეობა. ჩვენ არ გვინდოდა ამ პირების სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემა. უბრალოდ გვინდოდა, რომ ისინი გაეფრთხილებინათ მაინც უცოტა ქვები რომ აღარესროლოთ შემდეგ უკვე მომავალში ჩასული ჟურნალისტებისთვის. ქვები არა, მაგრამ მოძალადეების მუშტები ერგოთ ჟურნალისტებს ახმეტაში. სტუდია GNS-ის უკვე ყოფილი ჟურნალისტი ვასილ დაბრუნდაშვილი იმ პერიოდს იხსენებს, როდესაც უკანონო სამქროებით დაინტერესების გამო საზოგადოებამ ობიექტური ინფორმაცია მან და მისმა ოპერატორმა კი სხეულზე სილურჯეები მიიღეს. მოხდა ამ სამქროს, უკანონო სამქროს, მეპატრონის გაღიზიანება ჩვენი კამერის და ჩვენი გამოჩენის გამო, რის შემდეგაც ისინი პირდაპირ გადმოვიდნენ ფიზიკურ და სიტყვიერ შეურაცხყოფაზე. მოხდა ჩემი ოპერატორის ცემა. სისხლის სამართლის კოდექსის 152 მუხლის პირველ ნაწილში ვკითხულობთ. ჟურნალისტისთვის პროფესიულ საქმიანობაში უკანონოდ ხელის შეშლა, ესე იგი მისი იძულება გაავრცელოს ინფორმაცია ან თავი შეიკავოს მისი გავრცელებისგან, ისჯება ჯარიმით ან საზოგადოებისთვის სასარგებლო შრომით ვადით 120-დან 140 საათამდე ან და გამასწორებელი სამუშაოთი ვადით 2 წლამდე. პროკურატურაში აცხადებენ, რომ მიწოდებული მასალებით აუცილებლად დაინტერესდებიან.